Patumis Vachtangjabugani Sakhlobis klasikuri baletis skolam bavshta da Mozarta klasikuri tsekvis meotkhe saertashoriso festivalshi rolis tseri tsarmatebas miagtsia. Baletis skolis mosstavlebi da pedagogebi sauketeso sashemsruleblo ostatobistvis da klasikuri tsekvis popularizatsiashi shetanili tsulilistvis laureatis diplomebita da spetsialuri prizebit dajildovdnen. Festivalshi monatsileoba aqaris ganitlobis saministrom 5723 larit daafinansa sabaleto skola akhla gamosashvebi ghonisebebistvis emzadeba. Მონაწილეობას ღებულობდა საქართველოს მასშტაბით, რესპუბლიკის მასშტაბით ყველა საბალეტო სტუდიები თუ საბალეტო სკოლები. ფესტივალზე წარსდგით სულ ჩვენ 16 საბალეტო ნომრით, სხვადასხვა ვარიაციებით, ეს იყო სხვადასხვა ნომინაციებით. ეს იყო კლასიკური ნომინაციები, სახასიათო ცეკვებით თუ მოდერნი ბალეტით. ავიღეთ მთავარი პრიზი ფესტივალში. მთავარი პრიზი ეს იყო ბროლის ცერი, რომელიც ერგო ჩვენს ერთ-ერთ პედაგოგს რესპუბლიკის დამსახურებული პედაგოგი ყავს, ანი ფირცხალაიშვილი, რომელმაც აიღო მომავალი თაობის ესთეტიკურ აღზრდაში და მათ საშემსრულებლო დაუსადებაში.